ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ვამბობთ ახლა ჩვენ ყველა მიმართულებით, მაგრამ არ არსებობს ახალგაზრდათა ჯგუფი, მოსწავლეთა ჯგუფი, სადაც ვიღაცას ცოტა დედი წონა არ ქონდეს, ვიღაცას სხვაგან არ ცხოვრობდეს, ყველა ერთუბნელი ვერ იქნება, ყველა ერთნაირად ჩაცმული ვერ იქნება, ყველა ერთნაირი გარეგნობის ვერ იქნება და ესეც, ეს დაცინვაც, რასაც ახლა ჩვენ დაცინვას ვეძახით და ზოგი აღიქვამს ამას როგორც ხუმრობას, ჩვენ ახლა ვეუბნებით რომ გაატარეთ ხუმრობაში და ასე შემდეგ და ზოგი აღიქვამს ამას მართლა თავიდანვე ხუმრობათ, ხუმრობითვე პასუხობს, ეს რაღაცა გზებია, რაღაცა მეტი არაფერი, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, მე ვფიქრობ, ასეთ ბავშვებთან საურთიერთობოდ, რომ მშობელმა თუ იცის, რომ მის შვილს რაღაცა ამ მიმართებით და მშობელი უნდა იყოს თავისი შვილის თანამედროვე, იცით? არ შეიძლება დარჩეს იქით ამ იქითა საუკუნეში, ასე ვთქვათ, ეხლა რახან ახლოა ჩვენი საუკუნეების მიჩნები. უნდა მოხვდეს აქამდე და უნდა წინასწარ, აი წერენ ქალბატონ თამარმა ბრძანა, რომ ჩემ შვილებს ასე ვექცეოდიო და ის პროფილაქტიკას აკეთებდა იმისა, რომ იმათ თვითონ ადვილად დაემკვიდრებინათ გარემოში. როგორ შეიძლება იდეალურ გარემოში ვერავინ ვერ შეგვექვნის ჩვენ, ხო? უბრალოდ უნდა ვიცოდეთ მშობლებმა და მასწავლებლებმა, რომ ამ არაიდეალური გარემოსთვის მოამზადოთ ბავშვები. აი მაგალითად მე რო შევდივარ კლასში და დავინახავ ბავშვს, რომელიც ცოტა დაჩაგრული ვით არის, კარგად სწავლობს და ამ დროს სხვები უფრო ლამაზები არიან, უფრო წარმოსადეგები არიან, უფრო კარგად ჩაცმულები არიან. ეს ნაკლებად ჩაცმულია, უფრო ბეჯითია, უფრო ცოტა მომცროც არის თან. აი როცა მე მათთან ურთიერთობ, მე ვცდილობ რომ ისი ღირსებები მნიშვნელოვანი გავხადო იქ და მაპატიეთ პირდაპირ ვიტყვი ამასაც, აი ის რომელიც რაღაცით თავი მოაქვს და მე ვატყობ რომ მოაქვს თავი ზოგჯერ კარგითაც, ის ვცდილობ რომ ცოტა ჩამოვწიო, რომ დაბალანსდეს ერთმანეთი და მათ შეეძლოთ უყვარდეთ ერთმანეთი, იცით? ძალიან ადვილად იგებენ. აი ის რომელსაც ვთქვათ, ისეთ იდეალური გარეგნობა არ აქვს, ზოგჯერ კლასში სულ ყველაზე მეტად უყვარდეთ, იმიტომ უყვართ რომ დაბალანსებულია სიტუაცია. აი ჩვენი უფროსების როლი აქ არის. ამიტომ ყველა ასეთ კრებულს, ეს იქნება სკოლა, ბაღი თუ სადღაცას, როცა ის არის კრიტიკულ პერიოდში, ანუ როგორც ჩვენ ვამბობთ გარდატეხის პერიოდში, მათ უნდა ყავდეთ. ანუ თუ არ იქნება ისეთი, ნუ ვიტყვით ამას, ისეთი ფსიქოლოგი, როგორც კალბატონია, ისეთი მშობელი, როგორც კალბატონი თამრიკოა. ახლა მე ჩემ თავზე არ ვეფერს ვიტყვი და თუ გინდათ ისეთი დღეს ბაჩოს რო უსმენდი ისე და აი ისე მოგochondა ეს საკითხები, რომ ყოველთვის გასაგები ყოფილიყო მსახიობურად. და თუ გნებავთ აი ის რომ თქვენ წეგან დაიწყეთ საუბარი რომ მოძვარი ხავდეს აუცილებლად, აი ეს ჩვენი მთელი ცხოვრება არის. აი ეს რაც ახლა ხდება. და ეს გარდატეხის პერიოდი სულ იქნება. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ახლა ვილაპარაკებთ, ეს პრობლემა მოიხსნება. მამათა და შვილთა პრობლემის არ იყოს, ეს არის უკვდავი პრობლემა და სულ გვექნება ასეთი პრობლემა. უბრალოდ თქვენს, ახლა თუ ამას ახალგაზრდებისთვის ვიტყვით, მე უფრო ვილაპარაკე მასწავლებლებისთვის და მშობლებისთვის, თუ ახალგაზრდებისთვის ვიტყვით, თქვენც უნდა შეეგუოთ ჩემო ძვირფასებო, რომ ყველა ერთნაირი ვერ იქნებით. ზოგს ლაპარაკის მანერა ექნება სხვანაირი, ზოგი ცოტა გამხდარი იქნება, ზოგი ცოტა მსუქანი იქნება. ეს არაფერს, ესენი დაალაგდება ყველა თავის ადგილას. უბრალოდ ჩვენ უნდა ეს ვაბალანსოთ და უნდა ვაბალანსოთ სიყვარულით. უნდა ვაბალანსოთ ურთიერთპატივისცემით.